მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ოშოძენ ტაროს გაშლა, თქვენთვის საჯაროდ ტაროს გაშლა, თქვენთვის მთელი კვირის ინფორმაცია, პროგნოზი ოშოძენ ტაროსგან. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენი ყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ნახოთ, როგორ ხედავს მთელი კვირის ინფორმაციას ოშოძენ ტარო. როგორ ხედავთ თქვენ? საინტერესოა, ხო? როგორ ხედავთ თქვენ? აბა, ნახოთ. ამოვიღოთ სამი არკანი. ერთი. ორი. და სამი. თქვენ ხართ ადამიანი, ვისაც დიდი ხანი უნდოდა თავისუფლება და სწორედ აი ეხლა დაგიდგათ რაღაცა პერიოდი, როცა გეძლევათ შანსი და პერსპექტივა, რომ გამოავლინოთ თქვენი თავი. თამამად იმოქმედეთ, თქვენ დაცული ხართ სამყაროდან. ეხლა შეგიძლიათ, რომ თავისუფლად იმოქმედოთ. იმიტომ რომ თქვენ რაღაცა ისეთი აი აქ ჩანს ცისარტყელას მეფე. ცისარტყელას რაინდი, უფრო სწორად. ცისარტყელას რაინდი ესეთი არკანი არის ოშოძენ ტაროში, როცა ადამიანი თავს გრძნობს დაცულად და მას ეძლევა შანსი, პერსპექტივები, რომ გადაადგას ისეთი ნაბიჯები, მოიმოქმედოს, რაც ადრე უნდოდა, მაგრამ ვერ აკეთებდა, მაგრამ ეხლა აქვს ამის შესაძლებლობა, რომ გადაადგას ნაბიჯები და შეისრულოს, ასე ვთქვათ, აი ის რაღაცა ოცნება. და ვნახოთ ამ ოცნებაში თქვენ როგორ ხედავთ ოშოძენ ტარო. აი ნახეთ, თავისუფლების მოწყურებული ადამიანი, რომელიც მრავალი წლის მანძილზე ძალიან ისეთ სიტუაციების ზეგავლენის ქვეშ იმყოფებოდა, რაღაც ისეთი ხელისშემშლელი სიტუაციების, და შეიძლება ადამიანებიც იყვნენ ეს კონკრეტული ადამიანი ან ადამიანები, რომლებიც ვორკავდნენ თქვენს თავისუფლებას და ერთგვარი ბორკილი იყო. ბორკილებს წარმოადგენდნენ ეს ადამიანები თუ სიტუაციები თქვენთვის. ჩანსის პერიოდი, როცა თქვენ უკვე თავისუფლად, აი ტკბებით უკვე სამყაროთი, ტკბებით იმითი, რომ თქვენ ცოცხალი ხართ და შეგიძლიათ, რომ საკუთარ თავს დაუმტკიცოთ რაღაც. ამას ყველაფერს კარგად აცნობიერებთ ამ სიტუაციას. და ვნახოთ, აბა, რა გზაზე დგახართ თქვენ? რა არის ეს გზა? თქვენი სულიერი განვითარების რა ეტაპს გადიხართ? ფორტუნა, ცვლილებების პერიოდი თქვენ ცხოვრებაში. ცვლილებების პერიოდი, ბედი, ბედისწერა, ფორტუნა. ვნახოთ, აბა, საით მიდის ეს გზა? სადამდე მიგიყვანთ თქვენ ეს ჩანაფიქრი? ამოვიდა ორი ადამიანი, აი აქ. აქედან ერთ-ერთი, რომელსაც მორგებული აქვს ძალიან ისეთი ნიღაბი და მინდა გითხრათ, როგორც გამაფრთხილებელი არკანი და ჩვენ ვსაუბრობთ მთელი კვირის ინფორმაციაზე, რომ ფრთხილად იყოს. შეიძლება შემოვიდეს თქვენ ცხოვრებაში ადამიანი, რომელიც მშვენივრად კარგად მოირგებს რაღაცა ნიღაბს. ნუ ყოველ შემთხვევაში ის გრძნობს, რომ თქვენ ამ ნიღაბს ვერ გრძნობთ, ვერ ხედავთ ამ ნიღაბს და ეს ნიღაბი უნდა, რა ვიცი, ნიღბის მიღმა რო დაინახოთ, უკეთესი იქნება თქვენთვის, ხო? ნიღბის გარეშე. ხო, ნახოთ, აბა, ეს უფრო რაღაც ისეთ თამაშს გავს. ნახოთ შემდეგ, სადამდე მიგიყვანთ ეს ურთიერთობა? შესაძლებლობები, რაღაცას დაგანახებთ ეს ურთიერთობა, იცით, რაღაცას. შეიძლება თქვენს თავზე ამაღლდებით, თქვენ შესაძლებლობებს დაინახავთ, თქვენს უნარებს დაინახავთ. იცით, ისეთ უნარებს, რომ თქვენ თვითონ მერე უფრო კმაყოფილი დარჩებით თქვენივე საქციელის, თქვენივე ნაბიჯების და გაგიკვირდებათ კიდევაც, რომ აი თქვენ ეს დაინახეთ, თქვენ ეს შეამჩნიეთ, რასაც ადრე ვერ ამჩნევდით და ადრე არ ქონდათ. აი ეს
არც სურვილი, არც ცოდნა. ვნახოთ შემდეგ მთელი კვირის ინფორმაცია, როგორ ხედავს. გამართლებელი არკანი ამოვიდა. გარდაცვლილი ადამიანებისგან ისინი აპირდებიან თქვენს ცხოვრებას. შეიძლება ეხლა თქვათ, რა უნდათ, რას მიყურებენ. იცით რა არის, სხვა განზომილებიდან ადამიანები შეიძლება ჩვენ ვერ ვხედავთ და თქვათ, გონია გარდაცვლილები, მაგრამ მათი სულები ჩვენ გვაკვირდებიან და ისინი ვლოცავენ ჩვენ, თქვენ წარმოიდგინეთ. განსაკუთრებით როცა სიცოცხლეში თქვენ ჩვენ კარგ ურთიერთობაში ვიყავით ამ ადამიანებთან. ასე რომ არ დაგავიწყდეთ მათი მათვის სანთლის დაანთება ტაძარში, ეს მათ მხოლოდ გაეხარდებათ და ასე ვთქვათ წაადგებათ აი იმ სხვა განზომილებაში, იმიტომ რომ სხვა საჩუქრის გაკეთება უბრალოდ უაზრობა ამათ. მათ აღარც თაიგული სჭირდებათ, აღარც აღარც ისეთი საჩუქრები და აღარც არ. მათ სჭირდებათ მხოლოდ ჩვენგან გახსენება, მოხსენიება და სანთელი. მეტი არაფერი. აი ესე. და ნახოთ ახლა როგორ ხედავთ თქვენ ამ კვირის განმავლობაში. კვირისგან ეს კვირა რაღაც გარდამტეხი იქნება. ძალიან მნიშვნელოვანი გარდატეხა მოხდება თქვენ ცხოვრებაში. ტრანსფორმაცია. რაღაცა სიტუაცია მთავრდება. თან აქ ამოვიდა აი ამ ახლობელი ადამიანი გარდაცვლილთა სულებისგანაც ეს რაღაცა კარნახი კი არა და როგორ გითხრათ, აი რაღაც წითელი რო აინთება, რო ფრთხილად იყავი. ფრთხილად იყავი. რაღაცა უნდა გაიაროთ თქვენ ამ კვირას ძალიან ფრთხილად. რაღაცა გზა, თითქოს ბარიერია რაღაცა ისეთ, უნდა გადალახოთ. ისე მაინტერესებს, აბა ვნახოთ, ერთი მივყვეთ. ამ კვირაში რა ხდება? პირადი ურთიერთობა, როგორ ხედავს ოშო ზენტარო, პირად ურთიერთობა მთელი კვირის განმავლობაში. რატომ გაფრთხილებენ გარდაცვლილი ადამიანების სულები? ასეთ გაფრთხილებას რატომ გიგზავნიან, თან ტრანსფორმაციას გამოჩნდა? პირადი ურთიერთობა მთელი კვირის განმავლობაში, როგორ ჩანს? პირადი ურთიერთობა მშვიდობაა. პირად ურთიერთობაში ხო ვისაც აქვს მაგალითად ურთიერთობა საყვარელ ადამიანთან, აქ მშვიდობა ჩანს. სამი არგანი ამოვიდა, პირიქით კარგად გრძნობთ თავს. ბედნიერად გრძნობთ თავს პირად ურთიერთობაში. ვინც ბავშვს ელოდება, იმას ბავშვი ეყოლება და გახდება დედა. და მამაკაცების მისამართით კიდევ შვენივრად გრძნობთ თავს ძალიან ჰარმონიაში, პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით მთელი კვირის განმავლობაში. კარგით, აბა გადავიდეთ მასში კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, იმიტომ რომ მე მაინტერესებს რა მიმართულებით გაფრთხილებთ თქვენ აი ეს რაღაც ძალები, ენერგიები, რა მიმართულებით გიგზავნიან გაფრთხილებას. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები ნახოთ. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ну ак არის რაღაცა ექსპერიმენტები, რასაც თქვენ ატარებთ თქვენ ფინანსური მიმართულებით, მაგრამ მაგაც მშვიდობა ჩანს. მშვიდობა, ჰარმონია, სამყაროს თანადგომა, კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. შემდეგი საკითხი, ჯანმრთელობა. მთელი კვირის ინფორმაცია. მთელი კვირის განმავლობაში ჯანმრთელობის თემა. როგორ ხედავს ოშო ზენტარო ჯანმრთელობას, თქვენს ჯანმრთელობას მთელი კვირის განმავლობაში? ჯანმრთელობა, ჯანმრთელობა, აქაც ჩანს მშვიდობა და კარგად ყოფნა. აი პირად საკითხებთან დაკავშირებით კი ჩანს, რა იცით, ეს წეღან არ გამორსა პირად საკითხებში, მაგრამ აქ ჩანს. პირად საკითხებთან დაკავშირებით ძალიან ძალიან დიდი ბედნიერება, ძალიან დიდი სიხარული და სიყვარული, მაგრამ ეს გადაჭაბებული ენერგიები გამოიწვევს ცოტა არ იყოს რაღაც დისბალანს, ამიტომ აქ იყავით ფრთხილად. იქნებ ეს იყოს სწორედ ის გამაფრთხილებელი რაღაცა სიგნალები, რაც მოვიდა ნიშნები აი ამ წეღან.
პირად საკითხებთან დაკავშირებით, დაიცავით წონასწორობა, დაიცავით ოქროს შუალედი, სამყაროს მიერი კანონზომიერება, გახსოვდეთ. თორე შემოგიტრიალდებათ საწინააღმდეგოდ, ამიტომ წონასწორობა დაიცავით. Შემდეგ, სიტუაცია, რასაც თქვენ გეგმავთ მთელი კვირის განმავლობაში, რაღაცა სიტუაცია, რაღაცის გაგება გინდათ, რაღაცა საქმის ამოწყება გინდათ, თუ რაღაცის გარკვევა გინდათ, მთელი კვირის განმავლობაში. ვნახოთ აბა როგორ ხედავს ოშო კენტარო ამ სიტუაციას. რაღაცას უნდა გაეშვათ, რაღაცა უნდა გაუშვათ წარსულში. Და მიიღოთ ახალი ენერგიები უნდა მიიღოთ. ძველი უნდა გაუშვათ, ვინაიდან ეს ძველი ძალიან დიდ ადგილს იკავებს თქვენს ცნობიერებაში, თქვენს გონებაში. ძველი, მოძველებული ხერხები უბრალოდ უნდა გაუშვათ წარსულში და მიიღოთ ახალი. წყლის დედოფალი აი აქ ჩანს. როგორც კურნება, როგორც სულის კურნება, ისე ჩანს ძველის გაშვება და ახალი შემოშვება სამყაროდან. აინახეთ და საკუთარ თავში ჩაღრმავება. მედიტაციური ტექნიკა კარგი იქნებოდა ამ კვირაში. ძალიან კარგი იქნებოდა მედიტაციები თქვენთვის. განმარტოვება, ლოცვები. რატომაც არა მიმართეთ ლოცვებს. როცა აქ მინიშნებასავით ამოვიდა, რომ აი ესე საკუთარ თავს ჩაუღრმავდეთ, ესე იგი თქვენ ზურგი გაქვთ შექცეული ტაძრისთვის, ზურგი გაქვთ შექცეული სამყაროსთვის და ღმერთისთვის, ღმერთი იგივე სამყარო. მინიშნება, როგორც გარდაცვლილთა სულების გაფრთხილება ჩანდაწეღან, ისე აი ეს ჩანს გამაფრთხილებელი, რომ გახსოვდეთ სამყაროს მფარველობის და ზედამხედველობის ქვეშ ვიმყოფებით ჩვენ. ის ყოველთვის გვიყურებს და გვითვალთვალებს. ღმერთი იგივე სამყარო. ჩვენ ვართ სამყაროში, სამყარო არის ჩვენში. ვერსად ვერ გავიქცევით, ვერსად. მის გარეშე ჩვენ ერთი წამითაც ვერ ვიქნებოდით ცოცხალი. ასე რომ რა წარმატებასაც მიიღებთ, რა ღვთის მადლის გამო, ყველაფრისთვის მადლობა წარმოთქვით სამყაროს მიმართ. მადლობთ ღმერთო, მადლობთ რომ ჩემზე ზრუნავ, მადლობთ რომ ჩემს ჯანმრთელობაზე ზრუნ, რომ მაძლევ ენერგიას, რომ მაძლევ ფინანსებს, ყოველდღიურ საშუალებას, რომ ვიყიდო საკვები, სარჩო, ჩემთვის და ჩემი ოჯახისთვის. და აი ესე, მადლობა ღმერთო, მადლობა სამყარო, რომ ქვეყანაზე არის მშვიდობა, დაიცავი პლანეტა დედამიწა, დაიცავი ჩემი ოჯახი, დაიცავი ხალხი. აი ესე. მით უმეტეს, როცა ჩვენი ლოცვა ისედაც ჭირდება სამყაროს და პლანეტა დედამიწას, ისედაც ჭირდება დღევანდელ დაცაგულ სიტუაციაში, რომ არ ვიცით დღევანდელი დღე არის და ხვალ როგორ ვიქნებით, არავინ არ ვიცით. შეიძლება ძალიან ბევრი ვერაცნობიერებს ამას, რამდენად რთული სიტუაციაა დღეს სამყაროში. ადამიანები, ქვეყნები აშღარუნებენ იარაღს და ძალიან დიდი საშიშროების ქვეშ ვართ. როგორ ვიქნებით, რა იქნება, ჯერ კიდევ არავინ არ ვიცით. ამიტომ ჩვენი თითოეულის ლოცვა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მშვიდობიანი ცხოვრებისთვის, ჩვენი პლანეტა დედამიწის გადარჩენისთვის. ეს დაიხსოვეთ. ხო, აი ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი ოშოძენტაროს გაშლა, მთელი კვირის ინფორმაცია, მთელი კვირის პროგნოზი ოშოძენტაროსგან. გამოხატეთ მადლიერება, დააწყაბეთ ვიდეოს ქვემოთ, მოიწონეთ. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმეზიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.